Sagamom Shidobisat Kwenukurept Focus, Trism Tavaram Webst, Abulas Kuntan, Tatira Klikik Navelize, da, meni no Majara Shuligagat Snot. Tbilisi Germani, Sagareu Sakveta Ministri, Frank Walter Steinmeier, Chamoida, Organ Visitis, Parglep Steinmeier, Sakartos Kelis Flebis Arumat Gelebs. Prezident, premier ministru, da, Sagareu Sakveta Ministri, Chefteba. Steinmeier este strigit mesame vizitia Sakartos, Pirulatis, Orietas Rvacel, Sagusto Somistat, Kabam de Chamoida. Bolos Germani, Sagareu Sakveta Ministri, Tbilisi, Saprangeti, Sagareu Sakveta Ministri, Nertatiko. Frank Walter Steinmeier, Gamorceule, Misi Skepticuri, Damoki de Bulebit, Sakartos, da, Ucrainis, NATO, Sada, Euro. Capșuricați Euriane Bișesahev. Pe Euri analiticosi s-a azrit, oret misma poziția în Canapiroba, cancelul Merkelis poziția, oret s-a ruatlis Bucaresti summit, s-a dat modul din ebisapiri spirit, s-a cartulos mapi armistis. Adresul am tavarit teme bihudon hesis proiecte și s-a zloa sahancipom da pinesos. Tu ase mohtai sahancipo bugets miliarde meti da uchteba. Rogorapirep sunt tavroba am soliduri tankis modzieba și gergerobit ucnobia. Tum se am sekit xem șcelo bistatske basetski ukwe mokwa criticul și pe sebebi, rogors politico sebi sa sebe economiste bism hridan. Aristuara sahancipo sakmem scavsi proiecte bista pinesseba da radom gachdam tavroba și sa ertot mscavsi idia ihilet cuensi ujeci. Hudon Hetsi și Sazloa Sahemțipo Maașenus, energeticis ministric Ahik Aladzis Kanshadebit, Hestan Dagav Shirebit, Mtaurobam Sgelops, invariant zec, rom proiectis Ganhorțieleba Sahemțipo Mtavis Tavzea Iros, vicepremieris Kanmartebit, ametabze mola parakebebi indur companie Trans Electrica Stan Mim Dinareops, Kaladzis Kmit, Mosahleobis interesebitan Kamom Dinare Sahemțipo Mopșorși da registrebul companias Mosthova, informație misi Dampuznebebi și Sahem, Tumca Aris Saubari Imazec, rom proiectim Tlianat Sahem. Mimdinareobs, mola parakeba, arsebul, compania stan, ce mothovet rom, sruliat gamciroaril tari martos, coala nairi procesi, mes compania da registrebuli ho offshore și, da miguacnia, mizanșeconilat, coala pericos gahsnilim, pe un conda saubari, imazet rom, ho mar Davi Brunot, ce în sahemțipom, mes proiecti, da tuiton sahemțipom gana horțielos, strategiul obidan, gamum dinare. La țaris, pe picrop, zaliam nici nu l-am dat, mi-a dat catrom, tauroba și amazet, sunt din areos, mi-a luat. Care mu-ți dat suis comitetii stau și domari ați hadeps rom, mistis ucnobia, tura sax rebi ce izle ba șezlo sahem tipom hudon hesis pșene bloba. Țagare și ulist kmiti tascuna, romelis comitet ma am sagit tan dacă și rebit mu am zada, criticul ia da misi gata valis ține ba oelas mă uțeus. Pe picrop rom, tu ți-a cuiecat și asetii probleme, bia, poeda mi martulebit, Cota da picreba mă uțeau să atcăm unda, să avem ce poți cheli suplebas, taurobas, hirstuara, am grandiozul proiect și s-a biuge de sașoale obis muzidua, da da bandeba, ne bis mertan am de obis pirs. Mă uțeau să am și el ușnebis gazereba. Tu isini am ecologiul expertizas, ar da e puțin nebian, ar gaizereba, care mi-a zis sa ministru și pasebs, es proiecti verga horțilde. Kaladzis natkoms gamoihma urnen saparlamento umciresobashits. Zurab Japarizis shepasebit sakhmtsipos mkhridan Hudon Hesis asheneba tsarmoudgenelia. Rogorc Japaridzem jurnalistebs utkhra, Hudon Hesis asheneba sjirdeba 2 miliard 300 milioni lari, risi sashualebat sakhmtsipo byudzhets ara aks. Ეს არის ამჟამად ჩვენი ეკონომიკის პროგნოზში როგორც წარმოუდგენელი ხუდონ ჰესის აშენება სამდროს მაქსიმუმს შეიძლება დაახლოებით 2 მილიარდ 300 მილიონი ლარის ინვესტიცია რაც საქართველოს ბიუჯეტში უბრალოდ არის ეს არის საქართველოს ბიუჯეტის დაახლოებით მესამედი ამიტომ ეს ბიუჯეტი ეს ფული საქართველოს ბიუჯეტში უბრალოდ არ არის და მე არ ვიცი წყარო საიდანაც ამ თავრობამ შეიძლება ეს ფული საქართველოს ბიუჯეტში გააჩინოს თუ ისინი აპირებო გადასახადები აწიონ და ესე დააფინანსონ ეს პროექტი ეს იქნება კიდევ უფრო სერიოზული დარტყმა საქართველოს ეკონომიკას და მე ნახე თქვენ ლარის დაუფასებას Kaladzis განცხადებას გამოეხმაურა ეკონომისტი ლევან კალანდაძეც. კალანდაძეს პრინციპულად არასწორად მიაჩნია, რომ სახელმწიფომ გააკეთოს ამხელა ინვესტიცია იმ სფეროში, რომლის დაფინანსებაც სახელმწიფოს საქმე არ არის. წარმოუდგენლად მიმაჩნია, ჯერერთი პრინციპულად არასწორია, სახელმწიფომ ამხელა ინვესტიცია გააკეთოს იმ საქმეში, რომელიც მისი საქმე არ არის. საინვესტიციო პროექტების განხორციელება არის ბიზნესის საქმე და სახელმწიფო არ ყოველთვის ცუდი მენეჯმენტი მსგავს ბიზნეს кейსებში. Შეგახსენებთ, Hudon Hesis მშენებლობას ინვესტორი კომპანია Trans Electrica გეგმავს. Trans Electrica Hesis მშენებლობაში მილიარდ 200 მილიონი დოლარის ინვესტირებას გეგმავს. 650 მეგავატიანი Hudon Hesi, 200 მეტრამდე სიმაღლის კაშხლითა და 230 მილიონი კუბური მეტრის მოცულობის რეზერვუარით ზემო სვანეთის სოფელ ხაიში, მდინარე ენგურზე უნდა აშენდეს. ენგურ ჰესის შემდეგ ის საქართველოში სიმძლავრით მეორე ელექტროსადგური იქნება და წლიურად მილიარდ 400 მილიონ კილოვატ
ელექტროენერგიას გამოიმუშავებს. წინასწარი გათვლებით, ხუდონჰესის მშენებლობის შემდეგ საქართველოში ელექტროენერგიის გენერაცია 20%-ით მოიმატებს. 2014 წლის ბიუჯეტი სავარაუდოდ ვერ შესრულდება. Ამასთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრებები აქვთ საკანონმდებლო ორგანოში. Საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე დავით ონოფრიშვილი ამბობს, რომ 2014 წლის ბიუჯეტის შესრულება პრობლემა იქნება. Მართველი გუნდის წევრები კი ფინანსთან მინისტრის პროგნოზებს იზიარებენ და ბიუჯეტის შესრულებას ელიან. Რაც შეეხება 2015 წლის ბიუჯეტს, პარლამენტი მას პარასკევს მიიღებს. Ბიუჯეტის უკვე მესამე ჩასწორებულ პროექტს საკანონმდებლო ორგანოში ფინანსთან მინისტრი წარადგენს. 2015 წლის ბიუჯეტის მთავარი პრიორიტეტები ჯანდაცვა, განათლება და ინფრასტრუქტურა იქნება. Საპარლამენტო ფრაქცია თავისუფალი დემოკრატების წევრები ამბობენ, რომ მომავალი წლის ბიუჯეტზე პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ვერ აიღებენ. 2014 წლის ბიუჯეტს მხარს არ დაუჭერს ასევე ერთიანი ნაციონალური მოძრაობაც. 2014 წლის შესრულება დაახლოებით იმ ციფრებში იქნება, შეიძლება გარკვეული ნაწილი დააკლდეს და ეს ორი მიმართულებაა. ეს არის სხვა შემოსავლები და არის კიდევ მეორე ნაწილი, რომელიც არის უცხოური კრედიტების, განსაზღვრული კრედიტების შემოსვლა. Რომ ბიუჯეტი 95-16% შესრულდება და ეხა ზუსტი ციფრები ჩვენ გვეცოდინება უკვე თებერვალში. Როგორც ფინანსთა მინისტრი ბრძანებს, ამ შესრულებას არაფერი პრობლემა არ აქვს, თუმცა მიზანს შეწონილება როგორ იქნება ეხლა ლარის კურსთან გამომდინარე. Ბოლო ორი დღის განმავლობაში ლარის კურსის ვარდნა შეჩერდა ვალუტის გადამცდელ პუნქტებში. Დღეს დოლარს საშუალოდ 1.9 ლარად ყიდიან. Ეკონომიკის მინისტრის მოადგილის თქმით, ლარის კურსი მიმდინარე კვირას დაიწევს. დიმიტრი ქუმსიშვილის თქმით, 1 დოლარი სავარაუდოდ ლარი და 85 თეთრი ეღირება. ლართან დაკავშირებით კომენტარი გააკეთეს საკანონმდებლო ორგანოშიც. Zogati trendi, როდესაც არის აღმავალი და შაბათ კვირა ემთხვევა, მაშინ როგორც წესი კიდევ უფრო მძაფრდება ხოლმე ეს ტრენდი. შესაბამისად, ტრენდი შაბათ კვირას როდესაც შემოტრიალდა, ეს ნიშნავს, რომ ამ კვირაში კურსი ქვევით წამოვა და სავარაუდოდ ჩვენ უნდა ველოდოთ, არ ვიცი მე, 1.85-დან 1.8-დან ალბათ დოლარის კურს. Რაც ეხება ხარჯების ნაწილს, ხარჯები მაჩვენებელი ძალიან კარგი გვაქვს და მე ვფიქრობ, რომ უახლოეს დღეებში გამოქვეყნდება ოფიციალური სტატისტიკა. Სახეზე გარკვეული სტაბილიზაციის გასვლა, ასე ჩვენ ველოდით კიდეც და ამას ეროვნული ბანკიცაც ხედავდა, მთავრობაცაც ხედავდა და ჩვენც თქვათ პარლამენტში ის ჯგუფი, რომელიც ამიმართულებით ვართ, ვფიქრობ, რომ მიმდინარე კვირა მნიშვნელოვანი იქნება და მნიშვნელოვნად დავინახავთ უკვე რა ტენდენციები იქნება. ის რომ ახლა ამ ნიშნულიდან დაბლა ჩამოვა ფაქტია და ის ახლა ძველ ნიშნულს დაუბრუნდება, ეს ახლა ცალსახად თქვა, ძალიან რთული ახლა ჩვენ ვთქვათ, რომ ეს იქნება 1.83-85, ახლა ეს არასერიოზული იქნება. Ბოლო ორი დღის განმავლობაში ლარის კურსის ვარდნა შეჩერდა. ვალუტის გადამცველ პუნქტებში დღეს დოლარს საშუალოდ ლარ და 90 თეთრად ყიდიან. ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებაში 1 ლარი და 95 თეთრია. Საკადრო ცვლილებები გრძელდება და ამჯერად ის შემოსავლების სამსახურს შეეხო. შემოსავლების სამსახურის უფროსი ირაკლი გვარამაძე თანამდებობიდან გაათავისუფლეს. ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით მას გიორგი თაბუაშვილი შესვლის, რომელიც პარალელურად კვლავ განაგრძობს ფინანსთა მინისტრის პირველი მოადგილის უფლებამოსილების შესრულებას. შემოსავლების სამსახურის ყოფილი უფროსი კი მუშაობას სამინისტროს ცენტრალურ აპარატში განაგრძობს. Მეტად ლიბერალური ეკონომიკა და მხოლოდ აუცილებელი ხარჯები ნაციონალური მოძრაობა მთავრობას რეკომენდაციებით მიმართავს სტაბილური ეკონომიკური გარემო გადასახადების დაწევა, ახლა შექმნილი ბიუროკრატიისა და რეგულაციების გაუქმება. ეს და სხვა რჩევები აქვს ოპოზიციურ პარტიებს, თუმცა ეკონომიკის პრობლემების მიუხედავად ამ რეკომენდაციებს სკეპტიკურად შეხვდნენ მართველ გუნდში. Ნაციონალური მოძრაობის წევრები ეკონომისტებსა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდნენ. ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესების შესახებ მათთან ერთად მსჯელობის შემდეგ პარტიამ რეზოლუციის პროექტი შეიმუშავა, რომლითაც ნაციონალური მოძრაობა მთავრობას კონკრეტული რეკომენდაციებით მიმართავს. ეკონომისტების თქმით, აუცილებელია მთავრობას საინვესტიციო გარემოზე ორიენტირებული პოლიტიკა ჰქონდეს. უმთავრესი ლართან დაკავშირებით მოკლევადიან პერსპექტივაში არის
ფინანსთა სამინისტროს და ეროვნული ბანკის კოორდინირებული მუშაობა. ერთის მხრივ ეფექტურად გამოიყენოს ეროვნულმა ბანკმა ის მონეტარული ინსტრუმენტები, რაც სავალუტო ინტერვენციების სახით გააჩნია და მეორეს მხრივ ფინანსთა სამინისტრომ მოახდინოს ხარჯვითი პოლიტიკის ოპტიმიზაცია, რათა ბაზარი დაცული იქნას ჭარბილ არის მიწოდებს. ფაქტია, რომ ქვეყნის ეკონომიკაში საჭიროა გარკვეული ძვრები, ეკონომიკური ზრდის ტემპის უფრო გაგრძელება, გაზრდა, რადგანაც ამ ეკონომიკური ზრდით სამწუხაროდ მალე კარგ შედეგებს ვერ მივახცევ. Zurab Japaridze თქმით, rezoluției proiectului აღნიშნულია, რომ მთავრობა მხოლოდ აუცილებელი ხარჯები უნდა გაწიოს და ეკონომიკა მეტად ლიბერალური გახდეს. Მისივე განცხადებით რეკომენდაციები, როგორც მოკლევადიან, ასევე გრძელვადიან პერსპექტივას ითვალისწინებს. Dintre recomandările care vom imasro economicul care mă îndrăgă jos săgătește găhte supra stabiluri, mă chiar este moștește găsește săgătește bizdat ceva moștește. Scoa scoa axali şecmi birocrații biz găuk mes, scoa scoa mire boli sazian ore regulații biz găuk mes, barom este tuita dat ceva business, da cumi sara stabilor biz gânstas, da și dragam tuita din abijeb, romne biz năgădă de gas, pentru nis economic este ideu pro liberalizării. Pana salian de ziani mi-a pena is igive savizor regimis uasrot cam catsrebam. Este aici să aram arto cuat turism ze, aram zog. Ai să ha investorebis damo kide bule baze kwekrisumart, rodisac kwekanaši chamusa sulat masa kwekneba damate biti bariere. An roavi got magali tatigue, umicis kakidu aze arsebuli moratorium, taruba kimi huta moguiane bitroes absolutura sulalurina bijiko, magram saci iruari zalen apiotet kwas investorebs, arom zgausi practica agargagrizeldeba. Sa parlamento umravlesobis წევრები კი ამბობენ, რომ საპარლამენტო უმცირესობის ინიციატივას ვერ მიიღებენ, რადგან მათი რჩევები ქვეყნის ეკონომიკისათვის სასარგებლო ვერ იქნება. Არა, მგონია, რომ ნაციონალური მოძრაობის რჩევები და რეკომენდაციები, განსაკუთრებით რომელიც ეხება ინსტიტუციურ რეფორმებს, ეკონომიკური საკითხების თქვა თემებს და შემდეგ გამოგვადგეს. Არა, მგონია, იმიტომ რომ არ აქვთ მათ ისეთი დადებითი გამოცდილება, რომლის ფონზეც ჩვენ ვიფიქრებდით, რომ მათი რჩევები იქნებოდა ჩვენი მთავრობისთვის სასარგებლო. Პარლამენტის ეს ოპოზიციური მხარე უფრო მეტად ორიენტირებულია გასკანდალებაზე ვითარების. Თუ კი რაიმე საინტერესო წინადადება აქვთ, აუცილებელი არ არის რეზოლუციით და მუშტების ქნევით იყოს ეს გაკეთებული. Სათავად განვიხილოთ ნებისმიერი წინადადება, იდეა, თუ კი ფურცელზე იქნება ის გადატანილი. ჯერჯერობით უცნობია, როდის იმსჯელებს პარლამენტი ნაციონალური მოძრაობის რეკომენდაციების შესახებ. Ხმაური დევნილთა კიდევ ერთ დასახლებაში, ისანში, სამხედრო ჰოსპიტალის ტერიტორიაზე 200-ზე მეტი ოჯახი ცხოვრობს. მათი ერთი ნაწილი დევნილია, მეორე ნაწილი კი სოციალურად დაუცველი. Შენობების გარემონტების სურვილი დევნილთა და განსახლების სამინისტრო 60 ოჯახს ბინისქირის გადახდას სთავაზობს, თუმცა ამ შემოთავაზებას შენობაში მცხოვრებლებს არ სჯერათ. თავად სამინისტრო კი მხოლოდ დევნილებზე იღებს პასუხისმგებლობას. Სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის ქირის გადახდას ამ ეტაპზე არავინ გეგმავს. Რა ხდება ყოფილი სამხედრო ჰოსპიტალის ტერიტორიაზე ახლა? Ისნის რაიონში ყოფილი სამხედრო ჰოსპიტალის ტერიტორიაზე მცხოვრები დევნილები სამინისტროს მიერ შეთავაზებულ პირობებს კვლავ პროტესტებენ და საცხოვრებლის დატოვებაზე უარს აცხადებენ. ყოფილი სამხედრო ჰოსპიტალის შენობაში დაახლოებით 200-ზე მეტი ოჯახი ცხოვრობს, მათგან 60 დევნილია, დანარჩენი კი სოციალურად დაუცველი. დევნილთა და განსახლების სამინისტრო დევნილებს სამი თვით საცხოვრებლის შეცვლას და 300 ლარის ოდენობით ქირის გადახდას სთავაზობს. სამინისტროს წარმომადგენლების თქმით, ამ პერიოდში ჰოსპიტალის შენობა გარემონტდება და ისინი ცხოვრებას გაუმჯობესებენ. Პირობებში გააგრძელებენ. დევნილთა ნაწილი შეთავაზებას დათანხმდა, ნაწილს კი მისი არ სჯერა. Აბსურდია, ეგ არავის არ აქვს მაგის იმედი. Ჩვენ გვაიმედებენ, გვატყუებენ და უნდა გაგყარონ და მერე ჩვენ დაგვაკმაყოფილებენ თუ არა, მერე ჩვენ ისევ ჩვენი საწვალი ვერ გახდება. Განაში რომ მილიციის შენობიდან გამოასახლეს სამი თვის ვადით, ქირა გადაუხადეს და სამი თვის მერე ღამის 3 საათზე რუკაში სხვა ოჯახი 14 სხვა ოჯახში ასახლეს, იმიტომ არ მჯერა. Ჩვენ ხო პირველი შემთხვევა არა ვართ, არა? Მე მაგათად არ გოდიში და დაგვიკიდებენ. Ცხოვრება სამი შვილით, რა ვიცი, გადავწყვიტე რომ ესე ქირით გადავიდე. Da, mie martu ora 17 ore gadadis da meti upro damalulit aris upro isi ra vkheli moțelilebi ro gadadia. Devnileps shetankhmebolat 7 tsqnarat khelshekrolebas uphormet mat ofitsialur dokuments vazlebt sanam binit ikni satskhorobele partit iknebian uzrunvelqopili manam iknebian kirit.
უზრუნველ ყოფილი. ეს ხელშეკრულება იდება ყველა დევნილთან, ჩვენ უკვე შეთანხმებულები ვართ ყველა დევნილთან, ეხლა ძირითადი ნაწილი დღეს უკვე ვისანაც ვარ შეთანხმებული, დაახლოებით 15 ოჯახამთან ვარ შეთანხმებული, რომ დღეს უკვე ვისაც ვინც იშოვა უკვე დასაქირავებელი ბინა, ისინი დღეს გაყვავს, ვეხმარებით ამ ნივთების და ავეჯის გადატანაში. დღეს სამხედრო ჰოსპიტალის ტერიტორიაზე ნაციონალური მოძრაობის წევრი თბილისის მერობის კანდიდატი ნიკა მელიაცი იმყოფებოდა. მისი თქმით, სამინისტრო იტყუება, რადგან შენობის შესასვლელში გამოკრულია აბრაწარწერით იყიდება. ბატონი სუბარი გამოდის და ამბობს, რომ ამ შენობის რეაბილიტაციაზე დაიხარჯოს 4 მილიონი, ამავე დროს გაკრულია ბანერი ეკონომიკის სამინისტროს მიერ, რომელზეც არის მითითებული, რომ შენობა იყიდება. Ეს ერთი, მეორე მნიშვნელოვანი პრობლემა, რომ დევნილთა და განსახლების მინისტრის მოადგილე სამწუხაროდ უბრალოდ იტყვილება, როდესაც ამბობს, რომ თითქოს ოჯახების დაკმაყოფილება ხდება. გარდა დევნილებისა, აქ ცხოვრობს 100-მდე ოჯახის სოციალური დაუცველების სტატუსით და სოციალური დაუცველებს არავინ არ ესაუბრება. შეთავაზება ბინის ქირის გადახდის შესახებ მხოლოდ დევნილებს ეხებათ. შოთა რეხვიაშვილის თქმით, შენობაში მცხოვრები სოციალურად დაუცველი ადამიანები მისი სამინისტროს ბენეფიციარები არ არიან. ისინი არ არიან ჩვენი ბენეფიციარები და უნდა მაპატიოთ, იმიტომ რომ მე კონკრეტიკისგან თავს ვიკავე. ბენეფიციარებთან მერია და გამგეობა იქნება კომუნიკაციაში. ხელისუფლების პრივატიზაციის პირობების შესახებ დევნილთა ინფორმირებისაკენ მოუწოდებს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. ორგანიზაცია მიზანშეწონილად მიიჩნევს კომისიის შექმნასაც, რომლის ფარგლებშიც პრივატიზაციის გამოვლენილი ხარვეზები გაანალიზდება. საიამ მთავრობას საცხოვრებლის დაკმაყოფილების კრიტერიუმებისა და ქულების სისტემის გადახედვასაც ურჩევს. კოორდინირებული მუშაობა სხვადასხვა უწყებებს შორის გააქტიურდეს და კოორდინირებულად მოხდეს გადაწყვეტილებების მიღება, რაც ჩვენი აზრით დააჩქარებს პრივატიზაციის პროცესის დასრულებას. ერთ-ერთი საკითხი არის ის, რომ შეიქმნას შესაბამისი კომისია, რომელიც შეისწავლის უკვე პრივატიზებული ხელშეკრულებების დროს გამოვლენი პრობლემებს და ამის ანალიზის საფუძველზე შესაძლებელი იქნება, რომ მომავალში ეს პრობლემები აღარ იყოს გამეორებული. დევნილების საკითხს გამოეხმაურა სახალხო დამცველიც. ომბუდსმენი თბილისის მერიასა და ისნის რაიონის გამგეობას მოუწოდებს სოციალურად დაუცველი ოჯახების უსახლკარობის ფაქტი შეისწავლონ და მათ დასახმარებლად შესაბამისი ღონისძიებები გაატარონ. სახალხო დამცველისვე განცხადებით, აუცილებელია დევნილთა და განსახლების სამინისტრო მოლაპარაკებები განაგრძოს იმ დევნილებთან, რომლებიც ამ ეტაპზე შენობის დატოვებაზე უარს აცხადებენ, რათა პროცესი კანონის დაცვით წარიმართოს. სოციალურად დაუცველების საკითხზე თბილისის მერიაში დღეს საღამოს 8 საათზე იმსჯელებენ. ფოკუსი ეთერში რამდენიმე წუთში სარეკლამო ჯრის შემდეგ დაბრუნდება. ფოკუსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ქართული დელეგაცია ჟენევის მოლაპარაკებების ახალი რაუნდისთვის ემზადება. ქართული მხარე ახალი ხელმძღვანელობით აპირებს რუსეთსა და ოკუპირებულ აფხაზეთს შორის ეგრეთ წოდებული შეთანხმების საკითხი წინ წამოსწიოს. მართალ გუნდში ქართულებულ ფონზე საუბრობენ, ჟენევის ფორმატის მნიშვნელობას უსვამენ ხაზს ოპოზიციაშიც, თუმცა ნაციონალურ მოძრაობაში შიშობენ, რომ ქართული მხარის პოზიციები მთავრობის პოლიტიკის გამო მნიშვნელოვნად დასუსტებულია და ამის ერთ-ერთი მიზეზი კარასინი აბაშიძის შეხვედრებიცაა. 9-10 დეკემბერს ჟენევის მოლაპარაკებების 23-ე რაუნდი გამართება. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს სპიკერის დავით კერესელიძის განცხადებით, ქართულ დელეგაციას ახალი მომლაპარაკებელი, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე დავით დონდუა უხელმძღვანელებს. სპიკერის ინფორმაციით, ქართული მხარე აუცილებლად დასვამს რუსეთსა და აფხაზეთს შორის გაფორმებული ეგრეთ წოდებული ხელშეკრულების საკითხს. პირველ სამუშაო ჯგუფის პარლებში ქართული მხარე აუცილებლად დასვამს საკის მოსკოვსა და სოხუმის საოკუპაციო რეჟიმის შორის მოკავშირეობის და სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ ეგრეთ წოდებული ხელშეკრულების გაფორმების საკითხს და გამოხატავს იმ პროტესტს, რა პროტესტიც ჩვენ უკვე აი ამ მთელი რამოდენიმე კვირების მანძილზე ამას ვსაუბრობთ. ამასთან გაახლებული იქნება, რა თქმა უნდა, საქართველოს ოკუპირებულ რეგიონში და მიმდებარე ზონებში უსაფრთხოების და ადამიანის უფლებათა კუთხით არსებული ვითარება. ჟენევაში რეგულარულად ყოველთვის რუსეთის მხარის ვიტყოდი, რომ გაკოცილად მეცადინობით აფხაზი და ოსი მონაწილეები ჟენევის ფორმატისა რეგულად აყენებენ საკითხს თითქოს და ისინი ელოდებიან ქართულ მხარესთან ძალის არ გამოყენების შესახებ ხელშეკრულების ხელმოწერა, საჩვენებს ყოველთვის მიუღებელია, იმიტომ რომ ჟენევა შექმნილია რუსეთ-საქართველოს კონფლიქტიდან გამომდინარე, ომიდან გამომდინარე. ჟენევის ფორმატის გაგრძელების მნიშვნელობაზე საუბრობენ საპარლამენტო უმრავლესობაში. მე იმედი მაქვს, რომ ახალი შემადგენლობა ჩვენი დელეგაციის იქნებიან უფრო აქტიურები. ჩვენ რატომღაც ვცდილობდით, რომ რეაგირება მოგვეხდინა ამა თუ იმ გამონათქვამზე თუ გადაწყვეტილებაზე. რა თქმა უნდა, უნდა ვიყოთ ინოვაციურები მთლიანად საერთაშორისო თანამეგობრობას
რაც ახალი მიდგომა უნდა შევთავაზოთ, ახალი იდეები უნდა შევთავაზოთ. რუსეთი ყველანაირად ცდილობს, რომ ამ ფორმატის ნორმალურ ფუნქციონირებას ხელი შეუშალოს და ამაში, რა თქმა უნდა, ის იყენებს როგორც აფხაზეთის, ასევე რუსეთის მხარეს, მაგრამ რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ეს ფორმატი იყოს შენარჩუნებული, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან ჩვენთვის საკითხებზე მარტო არ ვიყოთ რუსეთთან ურთიერთობაში და ჩვენი პარტნიორები, საერთაშორისო მონაწილეები ამ ფორმატისა იყვნენ აქტიურად ჩართულნი. ქართული დიპლომატია ძალიან სერიოზული დაგეგმა მართებს ამ შეხვედრის, ვინაიდან ჟენევის ფორმატი ეს არის საერთაშორისო ფორმატი, რომელიც საგანგებოდ მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის. ქართულებულ პირობებში მოუხდება მუშაობა, ჩვენ დელეგაციას ახალ ხელმძღვანელს ჩამოსვლისთანავე ფიქრობ საგარეო კომიტეტი და ჩვენი კომისია ერთობლივ სტომაზე მოისმენს მის ანგარიშს. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ ჟენევის ფორმატის გაგრძელება საქართველოსთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, თუმცა ბოლო ორი წლის განმავლობაში მოლაპარაკებებში ქართულმა მხარემ პოზიციები დაკარგა. ჟენევის ფორმატის გაგრძელება ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რადგან ეს არის ფორმატი, სადაც რუსეთს ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით ველაპარაკებით საერთაშორისო საზოგადოების თანდასწრებით. ზიანის ნაწილი განპირობებული იყო იმ პარალელური ფორმატით, რომელიც შეიქმნა, ეს არის აბაშიძე კარასინის ფორმატი და რომლის გაუქმება ასევე სასიცოცხლოდ აუცილებელია საქართველოსთვის. არც ერთი კარგი ფორმატი არ არის არც მომტანი, თუ მთავრობა არ არის მოწადინებული, არ არის ფორმაში და არ აქვს ხედვა, როგორ უნდა აწარმოოს მოლაპარაკება და ჩვენ ამას ვხედავდით ბოლო ორი წლის განმავლობაში, როდესაც ჩვენ აღმოვშთით დარტყმის ქვეშ და თავდაცვით პოზიციაში ჟენევის ფორმატის შიგნით, რა უნდა იმუშაონ დედაქალაქებში, უნდა იმუშაონ ყველა ამ პარტნიორთან, რომ ჟენევის ფორმატი იყოს ზეწოლის ინსტრუმენტი ამ ვითარებაში რუსეთის ფედერაციაზე. ჟენევის მოლაპარაკებების შესახებ კომენტარი გააკეთა ფორმატის ყოფილმა მონაწილემ დავით ზალკალიანმაც. ამ კრიტიკას მე არ ვიღებ, გამომდინარე იქიდან, რომ იყო ძალიან ბევრი მცდელობა ფორმატის ჩაშლის, ძალიან დესტრუქციული ქმედებები აფხაზეთის და ცხინვალის და რუსეთის ფედერაციის წარმომადგენლების მხრიდან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ წარმატებულად ჩაითვალოს ის, რომ ჩვენ შევძელით ამ ფორმატის შენარჩუნება. ეს რაუნდი თვისობრივად ახალ სიტუაციაში ტარდება, სტატუს კვო არის დარღვეული. აქედან გამომდინარე, საქართველოს დელეგაციამ ძალიან მწვავედ უნდა დასვას ეს საკითხი. პაატა ზაქარიაშვილმა 2012 წლის არჩევნების შემდეგ განვლილი პერიოდი და მისი სამინისტროში საქმიანობა შეაფასა. პაატა ზაქარიაშვილი არის მინისტრი, რომელიც ქართული ოცნების მთავრობაში ნამდვილად გამოირჩევა. მის გარშემო ბოლო პერიოდის განმავლობაში მრავალი პასუხგაუცემელი კითხვა დაგროვდა. სამხრეთ ოსეთის მცოცავი ოკუპაციისა და აფხაზეთის რუსეთის მხრიდან ფორმალიზებული ანექსიის მცდელობების ფონზე მინისტრი ზაქარიაშვილი თავის საქმიანობას მაინც დადებითად აფასებს. რას ამბობს დღეს პაატა ზაქარიაშვილი და რას ამბობენ მისი საქმეები? ფოკუსის სიუჟეტში. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის სამინისტრომ ორი წლის მუშაობაში აჯამა პაატა ზაქარიაშვილმა ყურადღება ოკუპირებულ ტერიტორიებთან ცხოვრებლებისთვის განხორციელებულ პროექტებზე გააკეთა. მისი თქმით, ახლა ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები უფრო და უფრო მეტი მოქალაქე ენდობა როგორც სახელმწიფოს, ასევე იმ სიკეთეებს, რასაც ის თავაზობს. საქართველოს მთავრობის სამშვიდობო პოლიტიკის წყალობით შემცირდა ინციდენტების რაოდენობა გალის რაიონში და დაძაბულობის კერები გამყოფი ხაზის გასწვრივ. სახელმწიფოს ღია პოლიტიკის შედეგად გაჩნდა გადაადგილების ზრდის პოზიტიური ტენდენცია, განსაკუთრებით ცხინვალის რეგიონიდან დანარჩენ საქართველოს მიმართულებით. მაგალითისთვის, სამედიცინო დახმარების სრულთა რიცხვი გაოთხმაგდა. უპასო ჯანდაცვის მომსახურება, ისევე როგორც განათლების შესაძლებლობები საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე მთავრობის ჩართულობის პოლიტიკის მნიშვნელოვანი ნაწილია, რაც წარმატებით ხორციელდება ბოლო ორი წლის განმავლობაში. ზაქარიაშვილმა განმარტება აფხაზეთის მიერ რუსეთთან გაფორმებულ ხელშეკრულებაზე, მის მიერ გაკეთებულ კომენტარზეც გააკეთა. მან წარსულში სოჭის ხელშეკრულება ხელისუფლების წარმატების ნიშნად შეაფასა. შერიგების მინისტრმა უარყო, რომ აღნიშნულ საქართველოს მთავრობის წარმატებებს უკავშირებს. მე არც ერთხელ არ ვიტყოდოთ, რომ ეს ხელშეკრულება არის წარმატებული და ხელშეკრულება ჩვენს არაფერი არაა. ჟურნალისტმა დამისვა კითხვა და მოუპასუხა: დიახ, რუსეთის მოქმედებები ხშირ შემთხვევაში პანიკური და აშკარად ხედავს, რომ კარგავს ტერიტორიებს და ხედავთ, როგორ იქცევა ეს უკრაინაში. ჩვენი მხრიდან ისო ერთი წვეთი სისხლი არ გვეღურება, ერთი დევნილი არ გვემატება, სახლები არ გვენგრევა. ვახდენთ დისტანცირებას რუსეთისაგან და მივიდოთ ევროპისაგან, ეს რა თქმა უნდა იწარმატება. რუსეთ ჩვენ სხვას არაფერს არ უტოვებთ, გარდა იმისა, რომ ამ ფორმებით მოხდეს მისი რეაგირება საქართველოს წინააღმდეგ.
მიუხედავად ხელისუფლების ღიად დეკლარირებული პოლიტიკისა, რაც რუსეთთან ურთიერთობების დათმობას გულისხმობდა, პაატა ზაქარაიშვილის მინისტრობის პერიოდში ოკუპანტებმა მცოცავი ოკუპაცია განაახლეს და საოკუპაციო ხაზი გადმოწიეს. მათ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის საოკუპაციო ხაზთან მართულხლართები გაავლეს, რის გამოც რამდენიმე ოჯახს საცხოვრებლის დატოვება მოუხდა. იმ დროისთვის ზაქარაიშვილი აცხადებდა, რომ საზღვარს ოკუპანტი ადგენს და როცა კილომეტრებია დაკარგული, 200-300 მეტრისთვის ომის დაწყებას არაპირებდა. Რუსებმა სოჩში ხელშეკრულების გაფორმებით აფხაზეთის მარიონეტულ მთავრობასთან ფორმალური ანექსიისკენ გადადგეს ნაბიჯი და მსგავსი ხელშეკრულება უახლოეს მომავალში გაფორმდება ცხინვალის რეგიონის მარიონეტულ რეჟიმთანაც. ამის მიუხედავად ზაქარაიშვილი აცხადებდა, რომ ურთიერთობების დალაგება რუსეთთან კვლავ გრძელდებოდა და რის პარალელურადაც რუსეთი განაგრძობდა აფხაზეთის მითვისებას. Პაატა ზაქარაიშვილს პირადი პოზიცია არ ჰქონდა უკრაინის ოკუპაციასთან დაკავშირებით. ის ვერ ხედავდა ოლიმპიადაში არ მონაწილეობის საბაბს. ავარეთ-კახეთის საავტომობილო გზასთან დაკავშირებით კი ამბობდა, რომ რუსეთის ტერიტორიაზე რუსები რასაც უნდოდათ, იმას გააკეთებდნენ. რუსეთთან ვაჭრობაზე კი ამბობდა, რომ ის პოლიტიკური სპეკულაციების თემა არ უნდა გამხდარიყო და მაგალითად კახური გვინო აფხაზეთის მძევლად არ უნდა ექციათ. ზაქარაიშვილის მინისტრობის დროს მისი განცხადებები პროტესტის საგანი რამდენჯერმე გახდა. სამინისტროსთან გამართული აქციის მონაწილე მის გადადგომას ითხოვდნენ. ზაქარაიშვილმა დღეს ორი წლის განმავლობაში რელიგიური ნიშნით მომხდარი დაპირისპირებების დროს უწყების მუშაობაზეც ისაუბრა. ხელისუფლების ცვლილების შემდეგ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში გახშირდა ისლამური თემის რელიგიური თავისუფლების შეზღუდვის ფაქტები და წარმოიშვა დაპირისპირების არაერთი ცხელი კერა. ნიგვზიანში, წინწყაროში, სამთაწყაროში, ჭელაში, ქობულეთსა და მოხეში. ადგილობრივი თუ საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნებით სახელმწიფომ ზოგიერთ შემთხვევაში არასათანადო რეაგირება მოახდინა, როგორც დანაშაულის დასჯის, ისე მისი პრევენციის მიმართულებით. მუსლიმთა თავისუფლების შემზღუდავი არც ერთი პირი სახელმწიფოს არ დაუსჯია, ხოლო ჭელაში თავად იქცა ისლამური თემის უფლებათა ხელმყოფად. მინისტრი ზაქარაიშვილი ვერც ამ საკითხებში ხედავდა პრობლემას. მაგალითად, სამთაწყაროზე ის ამბობდა, რომ ვერავინ ნახა ისეთი, ვისაც ლოცვა უნდოდა და ამის საშუალებას არ აძლევდნენ. მაშინ, როცა ადგილობრივი მუსლიმური თემის იმამს სახლში მუქარით შეუცვიდნენ, ხოლო მის ცოლს შეურაცხყოფა მიაყენეს. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო კი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის უკრაინაში ვიზიტზე მუშაობას განაგრძობს. ამის შესახებ დღევანდელ ბრიფინგზე უწყების სპიკერმა დავით კერესელიძემ განაცხადა. ვიზიტის თარიღი და პროგრამა კვლავ უცნობია. დავით კერესელიძე უკრაინაში საგანგებო ელჩის შეცვლის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციასაც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ დავით უკლება თანამდებობაზე რჩება და პრემიერის ვიზიტის მომზადებაშია ჩართული. რაც შეეხება ურთიერთობებს უშუალოდ უკრაინასთან, რომლის შესაძლო გაუარესების საკამ საუბრობდნენ თავრობის წევრები, დავით კერესელიძე ამბობს, რომ უკრაინა საქართველოს სტრატეგიული პარტნიორია. ჩვენ ადრე ვთქვით, რომ მიმდინარეობს მუშაობა პრემიერის ვიზიტთან დაკავშირებით. ეს მუშაობა არ შენელებულა. იცით, რომ უკრაინაში ეხლა ჩამოყალიბდა მთავრობა, ამდენადაც იმ მთავრობასაც უნდა მივცეთ საშუალება, რომ ასე ვთქვათ, შეურგეს მის მოვალეობას. ჩვენი მხრიდან დაგიდასტურებთ იმას, რომ ეს მუშაობა გრძელდება. ბატონი მიხეილ უკლება, რომელიც არის საგანგებო დავალებათა ელჩი უკრაინაში, აგრძელებს თავის მოვალეობის შესრულებას. არის იქ ზუსტად მიხეილ უკლება, ის ადამიანი, რომელიც უდგას სათავეში აი ამ ვიზიტის მომზადებას. ასე რომ ჩვენთვის ჯერ არაფერი ცნობილი არ არის, რომ რამე საგანგებო ცვლილებებთან იყოს რამე საუბარი. უსურვებთ ყველას წარმატებას, დაეხმაროს ამ ქვეყანას იმ ძალიან დიდ გამოწვევებში, რაც რეჟის წინაშეც ის დგას ახლა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ მაესტრო ჟურნალისტისა და ოპერატორისთვის თავისუფლების აღკვეთის გუშინდელ შემთხვევაზე გამოძიება დაიწყო. ინციდენტი გრეგორი ლეფსის კონცერტის ბოლოს მოხდა, როდესაც ჟურნალისტმა რუს მომღერალს ვლადიმირ პუტინის პოლიტიკის შესახებ დაუსვა კითხვა. ხმაურად ჩაერა თავად კონცერტმაც, აქციის მონაწილეებმა პუტინის პოლიტიკის აქტიური მხარდამჭერის კონცერტზე მისულებს სირცხვილის კორიდორი მოუწყვეს. ვლადიმირ პუტინის პოლიტიკის მხარდამჭერი მომღერლის გრიგორი ლეფსის კონცერტი თბილისში საპროტესტო აქციისა და ინციდენტის ფონზე მიმდინარეობდა. კონცერტის საინფორმაციო მხარდამჭერი სატელევიზიო არქის მაესტროს წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ორგანიზატორებმა მათი ჟურნალისტისა და ოპერატორის თავისუფლება უკანონოდ აღკვეთეს. ტელეკომპანიის საინფორმაციო სამსახურის უფროსის ნინო ჟიჟილაშვილის თქმით, სამართალდამცველებმა უკვე წაიღეს ჩანაწერები, სადაც აღნიშნული დასტურდება. მაესტროს საინფორმაციო სამსახურის ორი წარმომადგენლის, როგორც ჟურნალისტის, ასევე ოპერატორის თავისუფლება აღიკვეთა უკანონოდ და ასევე მათ შეეშალა ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელი. სწორედ ამის გამო ჩვენ მივმართეთ სამართალდამცველ უწყებებს, უკვე აღძრულია საქმე და მიმდინარეობს ძიება. ჩვენ დავალოდებით შედეგებს, ვინაიდან
civilizabil gzeps dava dekit da velit aseve strapta ისეთ შედეგიან გამოძიებას. Მე შემეზღუდა გადაადგილების უფლება და ასევე შემეზღუდა მუშაობის საშუალება. ჟურნალისტ ნინი მეტრეველის განცხადებით კონცერტის ორგანიზატორებმა მას თხოვეს, რომ პოლიტიკური შეკითხვები არ დაესვა, თუმცა მან საჭირო ჩათვალა მომღერლისთვის ეკითხა, უჭერს თუ არა მხარს პუტინის პოლიტიკას. ჟურნალისტი ამბობს, რომ როცა ინტერვიუს ჩაწერა დაასრულა, მისცეს შენიშვნა, შემდეგ კი შეიყვანეს ოთახში, საიდანაც გასვლის საშუალებას დაახლოებით 1 საათისა და 15 წუთის განმავლობაში არაძლებდნენ. Ნინი მეტრეველის განცხადებით იყო სიტყვიერი შეურაცხყოფა, მაგრამ არა ფიზიკური. Საჭირო ჩავთვალე აუცილებლადაც, რომ დამესვა მისთვის კონკრეტული შეკითხვა და ვკითხე კიდევაც, უჭერს თუ არა პუტინის პოლიტიკას მხარს. Ალბათ ამ შეკითხვამ გააღიზიანა სწორედ ორგანიზატორები, იმიტომ რომ როცა ინტერვიუს ჩაწერა დავასრულე, მომცეს შენიშვნა იქვე ადგილზე, ჯერ დაბალ ხმაზე. Შემდეგ მთხოვეს პროდიუსერის ნომერი, მთხოვეს რომ ავყოლოდი ოთახში. Gavqevi otaqshi agar momtses kontsertze shetsulis upleba da rtsa uko movitkhove rom kargit tu ar mazlevt uplebas mashin gaval da gadavagorep masalas imetom rom etere metsqava men pasukhas rom versadats ver tsaval metits masala ver mokhteba etershi ro dadga me mgoni ro gavmijnot ertmanetisgan khelovneba da politika kontsertis organizatori kompaniis Trida Promotionis tsarmomadgeneli sakartveloshi Lela Aslanikashvili atskhadebs rom maestros tanamshomlebs tavits upleba aghkvetili ar khoniat da es aris telekompaniis mizan mimartuli provokatsia Maestros კადრებშივე ჩანს, რომ იმ ოთახში, სადაც ჟურნალისტი იყო, უამრავი ადამიანი შედიოდა, გადიოდა, კარებს აღებდა, ზოგი ყავასვავდა. Გარდა ამისა, კიდევ შიგნით რო ვიყავით, ეს მაესტრო ჟურნალისტი უკვე ტელეფონზე რეკავდა და Facebook-ზე სტატუსებს დებდა და ცოტა სასაცილო ამის ფონზე ვინმეს დაკავებაზე საუბარი. ხოვე მათ რო ცოტა ხანი ოთახში დამლოდებოდნენ, სანამ მაყურებელს მოთავსდებოდა თავის ადგილზე და ეგ რაღაც საორგანიზაციო საკითხები ჰქონდა მოსაგვარებელი და ამასობაში დაურეკე მის წარმომადგენელს. Მომხდარზე საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება უკვე დაიწყო. Როგორც უწყებაში ტაბულას განუცხადეს, გამოძიება 153 თავისუფლების უკანონო აღკვეთის მუხლით მიმდინარეობს, რაც თავისუფლების აღკვეთას ვადით 2-დან 4 წლამდე ითვალისწინებს. გრიგორი ლეპსის კონცერტზე დამსწრეებს გუშინ აქციის მონაწილეებმა სირცხვილის კორიდორი მოუწყვეს. კონცერტის ორგანიზატორი კომპანიის Trida Promotionis წარმომადგენელი საქართველოში ლელა ასლანიკაშვილი აცხადებს, რომ ღონისძიებამ თბილისში ანშლაგით ჩაიარა და 200 ადგილიანი დარბაზი სავსე იყო მაყურებლით. კონცერტზე დასასწრები ბილეთის ფასი 40-დან 350 ლარამდე იყო. Საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს აზარტული თამაშების ბაზრის შესახებ კვლევა გამოაქვეყნა. მისი მიხედვით მოქმედი 32 მსხვილი საწარმოდან 4-ის მფლობელი პოლიტიკური პარტიების შემომწირველია, როგორც ნაციონალური მოძრაობის, ასევე ქართული ოცნების ხელისუფლების დროს. მაგალითისთვის ირკვევა, რომ გასულ წელს საქართველოს ლატარის კომპანიის დირექტორმა, რომელიც ასევე არის საქართველოს ფოსტის გენერალური დირექტორი, ქართულ ოცნებას 20,000 ლარი შესწირა. საერთაშორისო გამჭვირვალეობას საქართველომ კვლევა გამოაქვეყნა, სადაც აზარტული თამაშების ბაზრის შესახებ პირველი კვლევა წარმოადგინა. ანგარიში მიმოხილულია ამ სფეროს მარეგულირებელი ქართული კანონმდებლობა და წარმოდგენილია ბაზრის ძირითადი მახასიათებლები. Სულ შესწავლილი 32 მსხვილი საწარმოდან 4-ის მფლობელი პოლიტიკური პარტიების შემომწირველებში ფიგურირებს. სამმა საწარმომ 2012 წლის არჩევნებამდე ერთიან ნაციონალურ მოძრაობას შესწირა ფული, ხოლო ქართულ ოცნებას 20,000 ლარი შესწირა საქართველოს ლატარიის კომპანიის დირექტორმა ლევან ჩიკვაიძემ, რომლის 70%-საც საქართველოს ფოსტის მეშვეობით სახელმწიფო ფლობს. Ყველაზე პრობლემატური არის მაინც საქართველოს ლატარიის კომპანია, სადაც 70%-ის წილის მფლობელი არის სახელმწიფო და 30%-ის უკვე საქართველოს ფოსტა. Ვფიქრობ, რომ ეს ამ კომპანიის მიერ შემოწირულობის განხორციელება ქართული ოცნების სასარგებლოდ უფრო მეტად არის პრობლემატური, იმიტომ რომ აქ სახელმწიფოს მფლობელობაც და სახელმწიფოს მონაწილეობაც შეიმჩნევა. Ვფიქრობ, რომ უბრალოდ უფრო მეტი მონიტორინგის ქვეშ უნდა იმყოფებოდეს აი ესეთი შემთხვევები. ლევან ჩიკვაიძის თქმით, მან მართლა შესწირა ფული ქართულ ოცნებას, მაგრამ როგორც ფიზიკურმა პირმა და ეს მისი პირადი არჩევანია. Იდესტურებთ, რომ ჩემს მიერ მოხდა გასულ წელს შენატანი პარტია ქართული ოცნების ანგარიშზე. Ვფიქრობ, რომ ეს ბუნებრივი მოვლენაა, პარტიას სჭირდება დაფინანსება, იმ პარტიას, რომლის პლატფორმასაც იზიარებ. Ბუნებრივი მოვლენაა, რომ შენატანი შემოწირულობის სახით გააკეთო. Თქვენ შეგიძლიათ ძველ სიუჟეტებშიც გადაამოწმოთ, მე 2012 წლამდეც ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ სხვადასხვა მოძრაობებსაც ვაფინანსებთ. Ეს შემოწირულობა კეთდება ფიზიკური პირის მხრიდან,
ჩემი მხრიდან როგორც ლევან ჩიკვაიძე ფიზიკური პირი. Საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გია ვოლსკი კი მიიჩნევს, რომ თუ კომპანია კანონს არ არღვევს, ანომალია არ არის ის ფაქტი, რომ გასული წლის მაისში საქართველოს ლატარიის კომპანიის დირექტორმა ქართულ ოცნებას თანხა შესწირა. თუკი კანონი არ არის დარღვეული, კომპანიებს ყოველთვის აწყობთ, რომ სტაბილურობა იყოს და ხელისუფლებას ჰქონდეს საშუალება, პარტიას ჰქონდეს, მართველ პარტიას ჰქონდეს საშუალება ფუნქციონირების. თუკი არ ირღვევა, რატომაც არა. Ეს არ არის რაღაც ანომალიური, რომ კომპანია საინტერესებდეს მართველი პარტიის, თუნდაც სხვა ნებისმიერი პარტიის სტაბილურობა და განვითარება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო გეგმავს კვლევის მომავალში გაგრძელებასა და მეორე ანგარიშის გამოცემას. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილი, გუბერნატორებს შეხვდა. მორიგ სამუშაო შეხვედრაზე რეგიონებში არსებულ მდგომარეობაზე და მიმდინარე რეგიონულ პროექტებზე იმშელეს. მთავრობის მეთაური დაინტერესდა, რამდენად არის მზად რეგიონები ზამთრის სეზონისთვის. გუბერნატორებმა პრემიერ-მინისტრს ერთწლიანი მუშაობის ანგარიშით წარუდგინეს. Premier-ministrii დაზვერვის სამსახურსაც ეწვია და ახალი სასწავლო ცენტრი მოინახულა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, საქართველოს მთავრობა დიდ ყურადღებას უთმობს ქართული სპეცსამსახურების ინსტიტუციონალურ ჩამოყალიბებასა და განვითარებას. პრემიერმა ასევე აღნიშნა, რომ ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე არსებულ გამოწვევებზე სათანადო რეაგირებისთვის საქართველოს ძლიერი დაზვერვის სამსახური სჭირდება. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, სადაზვერვო საქმიანობის სრულყოფის მიზნით აუცილებელია უწყებათაშორისი კოორდინაციის უზრუნველყოფა შინაგან საქმეთა, საგარეო საქმეთა, თავდაცვის სამინისტროებთან და სხვა სახელმწიფო უწყებებთან. Siriași Kobaneși Srolisas, Kartueli Daigopa, 21 წლის ისლამისტი მებრძოლი Zelim Khan, Tsatiashvili Pankisis სოფელ Birkianში ცხოვრობდა. Მომხდარის შესახებ გარდაცვლილის ოჯახმა გუშინ გაიგო. Tsatiashvili მეშვიდეა მათ შორის, ვინც Pankisidan Siriași წავიდა და დაიღუპა. Წინა შემთხვევების მსგავსად ახლობლები ამბობენ, რომ ის თურქეთში სამუშაოდ წავიდა და Siriași გადასვლის შესახებ არ იცოდნენ. Რამდენიმე საათის წინ Facebook-ში Zelim Khan Tsatiashvilis მიერ ISIS-ის ლიდერ Tarkhan Batirashvilთან გადაღებული ფოტოც გავრცელდა. Siriași კიდევ ერთი ქართველის დაღუპვის ფაქტს გამოეხმაურნენ მართველი გუნდის წევრები. ისინი საკითხისადმი მეტი ყურადღების გამახვილებასა და საკანონმდებლო ცვლილებებზე საუბრობენ. საქართველო ვერ აუგძალავს თავის მოქალაქეებს დატოვონ სახელმწიფო, მაგრამ მე მგონი უფრო ყურადღებით უნდა იყოთ იმ მოქალაქეებს, ვინც ბრუნდებიან შემდეგ და რა საქმიანობას ეწეოდნენ. ჩემი აზრით, ვინაიდან საქართველო მიერთებული ანტიტერორისტულ ოპერაციებს საერთაშორისო კომპანიებში მონაწილეობს, ამიტომ ჩვენს უფრო მნიშვნელოვანი უნდა იყოს ჩვენი მოქალაქეები, რომ ბრუნდებიან უცხოეთიდან, ამ შემთხვევაში თუ არსებობს სამი საფუძველი, გაკუწილად მოხდეს გარკვევა, რამდენად ის მათ არ აქვს ჩადენილი სისხლის სამართლის დანაშაული. მეთანხმები იმ ნაწილს, რომ თითქოს ჩვენი თანამოქალაქეები სირიაში მიდიოდნენ მატერიალური მდგომარეობის გამო, შეიძლება ეს იყოს ნაწილი, თუმცა როგორც ანალიზი, როგორც კვლევები აჩვენებს, აქ რელიგიური ფონი უფრო მაღალი არის და სწორედ ამას ეფუძნება. ჩვენ უახლოეს ხანებში დავიწყებთ საკანონმდებლო ინიციატივის განხილვას, რომელიც კიდევ ერთხელ პრევენციულად გაატარებს ღონისძიებებს, რომ ჩვენი თანამოქალაქეები არ მოხვდნენ სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე საბრძოლო მოქმედებას. ბათუმში ხოფის ბაზარში მომხდარი ხანძრის ფაქტზე რამდენიმე საათიანი დაკითხვის შემდეგ ერთი პირი დააკავეს. ბრალდებული შედუღების სამუშაოებს ატარებდა. ბათუმში ეგრეთ წოდებულ ხოფას ბაზრობაზე 50-ზე მეტი მაღაზია დაიწვა. გავრცელებული ინფორმაციით ხანძარი სახალხო ფოიერვერკების მაღაზიას გაუჩნდა, შემდეგ კი ცეცხლის სხვა მაღაზიებსაც გადაეტო. ხანძარი 500 კვადრატულ მეტრზე იყო. გავრცელებული შემთხვევას სამი ადამიანი ემსხვერპლა მომხდარზე გამოძიება უსაფრთხოების წესის დარღვევის მუხლით მიმდინარეობს. Რა ბრალდებით არის დაკავებული უცნობია, იმიტომ რომ მე არ მომეცა საშუალება შეხვედროდი საქმის გამომძიებელს ან ზედამხედველ პროკურორს. რაც შეეხება დანარჩენ დაკავებულ პირებს, როგორც მაქვს ინფორმაცია, ისინი გათავისუფლებულები არიან. ხანძარი იყო ლიკანში, შემთხვევა მესხეთის ქუჩაზე მოხდა. ხანძარმა 60 წლის ქალი იმსხვერპლა დაიწვა. 4 სახლი მაშველებმა ცხედარი მხოლოდ ცეცხლის ლოკალიზების შემდეგ აღმოაჩინეს. ცეცხლმა სრულად გაანადგურა საოჯახო ტექნიკა, საკვები და ტანსაცმელი. დაზარალებულები დახმარებას ადგილობრივ ხელისუფლებას თხოვენ. Da, ახლა სხვა თემები. საქართველო ისრაელის ბიზნეს პალატის პრეზიდენტმა პრესკონფერენციაზე ორი ქვეყნის ურთიერთობების ეტაპებსა და იმ გზის შესახებ ისაუბრა, რომელიც ორმა ქვეყანამ გაიარა ერების კავშირებიდან ქვეყნების კავშირებამდე. იციკ მოშეს ინიციატივითა და საქართველოს განათლების სამინისტროს მხარდაჭერით დაიგეგმა ეგრეთ წოდებული ქართველი შინდლერების გვაწლის განხილვა და დოკუმენტური ფილმის გადაღება. 2015 წელს საქართველო ისრაელის ბიზნეს პალატის მიერ დაგეგმილია რამდენიმე ღონისძიება, მათ შორის ბიზნეს ფორუმი თბილისი ერუშალაიმ და
Ierusalimi საერთაშორისო ფესტივალზე ქართული კულტურისა და ტურიზმის გამოფენა. Იციკ მოშესთქმით საქართველო ისრაელის ეკონომიკური და კულტურული ურთიერთობების გამყარება ხელს შეუწყობს საქართველოში ინვესტიციების მობილიზებას. 16 დეკემბერს ურთიერთობების 25 წლის იუბილესთან დაკავშირებით რუსთაველის თეატრში დაგეგმილია საზეიმო ღონისძიება, რომელსაც საქართველოსა და ისრაელის ხელისუფლების ასევე გავლენიანი საერთაშორისო ებრაული ორგანიზაციების წარმომადგენლებიც დაესწრებიან. Ღეს უკვე ჩამოდის ისრაელიდან 50.000 ტურისტი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ყოველი მათგანი არის საქართველოს ელჩი. ისრაელიდან შემოდის ინვესტიციები საქართველოში. Ჩვენ გვჯერა, რომ მომავალ წელს მოხდება ინვესტიციების გაძლიერება. Ამ ყველაფრის გამო ჩვენ ვაძლიერებთ მომავალ წლისთვის ურთიერთობებს საქართველოს და ისრაელის შორის ეკონომიკის და კულტურის სფეროში. Ახლა კი რა ხდება უკრაინის გარშემო. მოსკოვმა ეგრეთ წოდებულ ნოვოროსიის რესპუბლიკის იდეაზე უარი თქვა და უკრაინის აღმოსავლეთ რეგიონებიდან უკრაინის შემადგენლობაში დარჩენას უჭერს მხარს. Ამის შესახებ რუსული ნოვაია გაზეტა რუსეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში რამდენიმე წყაროსგან მოპოვებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით იუწყება. Ამ ცნობების თანახმად გეგმის განხორციელებას, რომელიც მიხედვით უკრაინის შემადგენლობაში ახალი ავტონომია უნდა შეიქმნას, პუტინის თანაშემწე ვლადისლავ სურკოვი ხელმძღვანელობს. Თუმცა ზოგიერთი სეპარატისტი ლიდერი მას წინააღმდეგობას უწევს. Ucrainis prezident ma eutos saganghebo წარმომადგენელი Haidi Taliavini მიიღო და მოუწოდა ხელი შეუწყოს იმას, რომ აღმოსავლეთ უკრაინაში ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი ხვალიდან ამოქმედეს. Პეტრო პოროშენკოს განცხადებით სამხრივი საკონტაქტო ჯგუფის ხდომა უკრაინის, რუსეთისა და ეუთოს მონაწილეობით რაც შეიძლება მალე უნდა გაიმართოს, როგორც პოროშენკომ ორი დღის წინ განაცხადა, მიღწეულია შეთანხმება სამხრივი შეხვედრის ხვალ მინსკში გამართვის შესახებ, თუმცა სეპარატისტები შეხვედრის გადადებას ითხოვენ. Რუსეთი მოლდოვას, საქართველოს და უკრაინას გაყინული კონფლიქტებით პრობლემებს უქმნის. Ამის შესახებ გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა გერმანულ გამოცემა ველთთან განაცხადა. Მისი თქმით, ამ ქვეყნება ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების გაფორმების საკუთარი სუვერენული გადაწყვეტილება მიიღეს. კანცლერმა ხაზი გაუსვა დნესტრისპირეთის, აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის გაყინულ კონფლიქტებს, ასევე რუსეთის დესტაბილიზაციის პოლიტიკას აღმოსავლეთ უკრაინაში. თავის ინტერვიუში მერკელმა ისიც აღნიშნა, რომ საკუთარი გავლენის გაძლიერების მიზნით კრემლი ცდილობს, რომ აღმოსავლეთ ევროპისა და ბალკანეთის ქვეყნები რუსეთზე ეკონომიკურად და პოლიტიკურად დამოკიდებული გახადოს. მერკელის სვეთქმით, უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის დარღვევაზე თვალის დახუჭვა არ შეიძლება და მას მიაჩნია, რომ რუსეთთან დაკავშირებით ევროპის ერთიანი პოზიცია სწორია. Sumcire 21 ადამიანის ცოცხლა ემსხვერპლა ფილიპინებზე ტაიფუნ ჰაგუბიც. Მილიონზე მეტი ადამიანის სტიქიის ზონიდან ევაკუირებულია. Ქარის სიჩქარემ 120-დან 150-მდე კილომეტრი საათში შეადგინა. Ამ დროისთვის ქარის სიმძლავრემ იკლო, თუმცა რჩება წყალდიდობებისა და მეწყერების საშიშროება. Გასულ წელს ტაიფუნ ჰაიანს ფილიპინებზე 7000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. Ეს იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის. Ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. Შვიდობიან ღამის კისურვებს.